წმინდას ინოს მაგუშინ საბოლოო წერტილი დაუსვა ეგრეთ წოდებულ ID ბარათებთან დაკავშირებულ ინსინუაციებს. ქართული ეკლესიის მღვდელმთავრებმა რამდენიმე საათიანი განხილვის შემდეგ ელექტრონული ბარათების ეშმაკთან ზიარობა ოფიციალურად უარყვეს. Sinodis განჩინებით, სადღეისო წარმოდგენილი ID ბარათის ვერსია საღვთისმეტყველო და საეკლესიო სწავლების მიხედვით არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და აქედან გამომდინარე ამ ბარათის სარგებლობა შესაძლებელია. Მიუხედავად ამისა, წმინდა სინოდი საქართველოს მთავრობას თხოვნით მიმართავს საკითხის წინააღმდეგობრიობის გამო დაშვებულ იქნას პირადობის დამადასტურებელი ალტერნატიული საშუალებები. მთავრობის პასუხი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ეს არ არის მნიშვნელოვანი. მთავარია, რომ ამ ეტაპზე მართლმადიდებლებს შეუძლიათ მშვიდად იყვნენ. რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩიპები ან ბარათებთან დაკავშირებით ეშმაკს, ისე როგორც ცნობილია, არ ზდინავს და გამორიცხული არ არის სხვა მიმართულებიდან წამოიწყოს შეტევა. ID ბარათების ისტორიაში საინტერესო სულ სხვა საკითხია. მართლმადიდებელთა კრებულმა ბარათის წინააღმდეგ კამპანია და ხელმოწერების შეგროვება რამდენიმე კვირის წინ დაიწყო. Საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი სულისჩამდგმელი მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი იყო. კავშირის თავმჯდომარე ავთანდი ლუნგიაძე რეზონანსთან ინტერვიუში ID ბარათების მიუღებლობის მთავარ მიზეზად ადამიანის ფუნდამენტური უფლებების, არჩევნის თავისუფლების შეზღუდვას და კონსტიტუციასთან შეუთავსებლობას ასახელებს. ეგრეთ წოდებული ID ბარათი ზღუდავს კონსტიტუციურ უფლებებს, პიროვნულ თავისუფლებას, წესდება კონტროლი ადამიანზე და ეს ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ ადამიანის მართვა იყოს შესაძლებელი, აცხადებს ლუნგიაძე. კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა სერიოზული პრობლემაა და ცალსახად დაუშვებელი ქმედებაა. თუმცა ცუდია, რომ ადამიანებს ქვეყნის ძირითადი კანონით გარანტირებული უფლებები მხოლოდ მაშინ ახსენდებათ, როცა საქმე მათ უფლებებს ეხება. რა იქნება, თუ კი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ჩათვლის, რომ ჩიპები მათთვის საფრთხეს არ წარმოადგენს და უმრავლესობის გადაწყვეტილებით ავთანდილ ლუნგიაძეს, მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრებს და ზოგადად ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ფიქრობს, რომ ელექტრონული პირადობები ეშმაკებულია, მაინც მოუტევს მათი ჯიბით დარება. შესაძლოა მათთვის მაშინ გასაგები გახდეს, რა რთულია უმცირესობას წარმოადგენდეს და უმრავლესობა შენზე ძალადობდეს.